ავსტრიელი გლაციოლოგები მალე შესაძლოა სამსახურის გარეშე დარჩნენ. გაეროს განცხადებით საუკუნის ბოლოს ალპებში ყველა მყინვარი გადნება. Glaciologi Andreas Knitteli Ankogelis mtebshi 35 წელია ეგრეთ წოდებულ მუდმივ ყინულს იკვლევს. Დროს მყინვარზე დამცავი თოვლის საფარი განახევრებულია. Kairos უახლესი ანგარიში ადასტურებს იმას, რასაც ჩვენ ორი ათწლეულის განმავლობაში ვზომავდით. Მყინვარების გადნობის ტემპი დაჩქარებულია. Აპრილის დასაწყისისთვის მყინვარზე თოვლის საფარი უკვე განახევდა. Მზე პირდაპირ ადნობს ყინულს. Ამას სავარაუდოდ ვერაფერი შეაჩერებს. Kairos ცნობით ნახშირორჟანგის მკვეთრი შემცირებაც კი ვერ გადაარჩენს ავსტრიის მყინვარებს. Თუმცა კნიტელი და მისი გუნდი ამ დრომდე აგრძელებენ კვლევას. Იქ სადაც 3 წლის წინ მხოლოდ საზომი ხელსაწყო გამოიყენებოდა, ახლა დრონები დაფრინავენ. Დრონი მყინვარზე დაფრინავს და უამრავ ფოტოს იღებს, ფართო მასშტაბებს ფარავს. Შემდეგ კი ამ ფოტოებიდან 3D ფორმატის აღება და რელიეფის რეკონსტრუქცია შესაძლებელი. Თუმცა ავსტრიაში ყველას არ სჯერა, რომ მყინვარი ბოლომდე დადნება. Თუ გლობალური დათბობის მაჩვენებელი 1.5 გრადუს ცელსიუსამდე დაეცემა, ყინულის რამდენიმე ნარჩენი მაინც გადარჩება. Ამბობს გლაციოლოგი ანდრეა ფიშერი, ავსტრიის მეცნიერებათა აკადემიის თანამშრომელი. Მართალია, მყინვარი საუკუნის ბოლოსთვის დადნება, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ყინულის გარკვეული ნაწილი მაინც გადარჩება. Თუმცა მთლიანად რომც არ გადნეს მყინვარი, ამ პროცესს მაინც მძიმე შედეგები მოხვდება. Როდესაც მყინვარები აღარ იქნება, წამოსული დამდნარი წყალი მდინარეებსა და წყალსაცავებს აღარ შეუერთდება. შესაბამისად, ასეთი ჰიდროელექტროსადგურები არაპროგნოზირებად ნალექზე იქნება დამოკიდებული. როგორი მოქმედებს დამდნარი მყინვარები ალპებში ელექტროენერგიის წარმოებაზე, ჯერჯერობით უცნობია.